სულთმოფენობიდან მეცხრე საკვირაო სახარების განმარტება. სახარება მათესი 59 დასაწყისი. თავი მე-14 მუხლებიდან 22-34-ის ჩათვლით. ბუნებაზე უძლიერესის შესახებ. Autori Tsminda Nikolos Serbi Velimirovici Chemi Targmani Tsleveli aghmerti chveni Da dasabamidan vidre aghsasrulomde qovelgvari ketili da zlieri zleva mas ekutvis Is imarjvebs samqaros utsesregobaze Da amqarebs tsesribs. Is imarjvebs adamianebs shoris tsodvilta mier gamotsoul utsesobaze. Da amqarebs tsesribs. Da rotsa pirvelobisken miiceben ughirsni. Kholo ghirseulni bolo adgilebze rchebian. Is tavda qira aqenebs am utsesrigobas da პირველები უკან ადგილებზე ინაცვლებენ და უკანასკნელები პირველები ხდებიან. ის იმარჯვებს კაცობრიობის წინააღმდეგ ბოროტისულების მიერ შეთქმულებასა და ინტრიგებზე და ისე გამფანტავს მათ როგორც ქარი აუტანელ არაკეთილ სურნელებას. ის იმარჯვებს ყოველგვარ სიდუხჭირეზე. Ik sadat simțiria izganam raulebs, da ik sadat saertod araris siuhes kmnis. Is imarjvebs neulebebsa da qovelgvar tanjva tsamebaze. Itqvis mkholod sitqvas, da qovelgvari sneulebani da vnebebi martsxdebian. Brmebi xedaven, qrueps esmit, munjebi metqveleben, განრღოულები დგებიან და დადიან, კეთროვნები იწმიდებიან. Ის ამარცხებს სიკვდილს. Და როცა უბრძანებს, ეს უკანასკნელი კლანჭებიდან ათავისუფლებს თავის მსხვერპლად. Ის მეფობს ზეციურ მძალთა წმინდანების და ანგელოსთა უკიდეგანო სამეფოზე. Ცათა სასუფეველზე, რომელთან შედარებითაც Am ქვეყნიური სამეფო ვიწროა და ბნელი, ისევე როგორც ჩვილისთვის დედის წიაღი. Ის უბრძანებს ამ სოფლის ქმნილებებსა და შემადგენელ ელემენტებს და ვერასრულდგმული და არსი გაუწევს წინააღმდეგობას და ამით საუკუნო წარწმენასაც გადარჩებია. Და ასე დღითი დღე ერთ გამარჯვებას ცვლის მეორე. Da საერთოდაც ამ სამყაროს ისტორია გახლავთ საღმრთო უძლებელ ძალით აღსრულებულ ურიცხვ ძლევათა წყება. Ის კრავივით მშვიდია, მაგრამ სასდამიწას შესძრავს. Და როცა ის თავის დამცირების საშუალებას აძლევს ვინმეს, ამით ცხადყოფს საკუთარ დიდებულებას. Da როდესაც შენ ერწყვის უფლებას აძლევს ვინმეს, ამით ცხადყოფს მის გარდა ყოველივეს არაწმინდებას. Da როცა საკუთარი თავის დაკვლის უფლებას გაძლევს, ცხადყოფს თავის საკუთარ სიცოცხლეს. Თითქოს და მხატვრის მკრქალ ტილოზე გვაჩვენებს ღმერთი მზის მეშვეობით, საკუთარ ნათელს, საკუთარ ძალას, სამყაროს აურაცხელ ცეცხლოვან სხეულებით. Საკუთარ ყოვლად სიბძნეს მთელ სამყაროში ყველა არსების და საგნების წესრიგით. Საკუთარ სილამაზეს ქმნილების მშვენიერებით. Საკუთარ მოწყალებას მის მიერ ქმნილზე მარაძრუნვით და მეურვეობით. Საკუთარ სიცოცხლეს ყველა ცოცხალის მეშვეობით. Მაგრამ ეს ყოველივე მხოლოდ მკრქალი და გაელვებადიანა რეკლია მისთვისებად.
ეს ყოველივე მხოლოდ მუქ და სქელ კვამლში დაწერილი ცეცხლოვანი სიტყვებია. Ცოცხალი ღმერთის ეს ყველათვისება, რომელიც შეიძლებოდა ამ სოფელს ენახა უდიდესი ბრწყინვალებით, მხოლოდ ადამიანში გამოჩნდა, მაგრამ ყოველ დაბადებულში და ქმნილში კი არა, არამედ მხოლოდ შობილ და არა ქმნილ კაცში, უფალ ჩვენ იესო ქრისტეში. Da ყოველივე ერთიანი ბრწყინვალებით მასში ხორციელად გამოჩნდა, ნათელიც, ძალაც, ყოვლად სიბრძნეც, სილამაზეც, მოწყალებაც და სიცოცხლეს. Აბა მითხარი ძვირფასებო, რას ნიშნავს ნათელი თუ არა ბნელზე გამარჯვებას, და რას ნიშნავს ძალა თუ არა უძლურების დამარცხება, და რა არის სიბრძნე თუ არა უგუნურებასა და განუსჯელობაზე საკვირველი ძლევა, და რა არის სილამაზე თუ არა უმსგავსობასა და სიმახინჯეზე ზიაღმატებული გამარჯვება. Და მოწყალება ნუ თუ ბოროტებასა, სიძულვილსა და შურზე ტრიუმფალურ ძლევას არ წარმოადგენს, და სიცოცხლე ნუ თუ სიკვდილზე ღვთაებრივი არ არის გამარჯვება, და როგორ ფიქრობ თქვენ, ვინ შეუდექით ქრისტეს და მისი სახელით ნათელ იღეთ, ნუ თუ არ გაიმარჯვა ქრისტემ სამყაროს დასაბამიდან მსგავსად, რომ არავის გაუმარჯვია? არ გძნობთ ყოველდღიურად, რომ ყველა დროის და ხალხის უდიდეს ტრიუმფატორს მიყვებით, და რომ თქვენ იმის სახელით ეწოდებათ, ვისაც ყოველივე ძალუც და ყოველივე უცხის, ვინც საკუთარი სილამაზით განამშვენებს ყველა ქმნილებას, საკუთარი მოწყალებით იწყალებს და საკუთარი სიცოცხლით აცოცხლებს მათ. და თუ კი არ შეიგრძნობთ ამას, ცირეთ გარგებთ მის და შედგომა და მისით სახელდება. Холод упали ჩვენი იესო ქრისტეს მიერ შეგიძლიათ უეჭველა და შეურყეველად შეიგრძნოთ ცოცხალი ღმერთის სრულიად ყოვლის მძლებელი ძლიერება ყოველ ქმნილებასა, ყოველ სტიქიასა და ამ სოფელში ყოველგვარ ბოროტებაზე. Холод ჩვენს უფალ იესო ქრისტეს ძალუც მოგანიჭოთ ცხოვრების სითამამე და გაბედულება, და სიკვდილის ბჭელიც გამლოთ ამავე სითამამით. Холод მას ძალუც ამ წარმავალზე უკეთესი ცხოვრების იმედი გაგიმართლოთ, და მხოლოდ მას შეუძლია ყოველგვარი კეთილის მიმართ აღგანთოთ სიყვარულით. Რამე თუ იგი არ ცოცხალი და ხორშესმული გამარჯვება ამ სოფელზე. გამხნევდით, მე მიძლევი ეს სოფელი, უთხრა ქრისტემ საკუთარ მოწაფეთ და მათით კი ჩვენ ყველას, ივანეს სახარების თავის 23 მუხლში. მაშ ხნედ ვიყოთ. უფალმა ჩვენმა იესო ქრისტემ, ხსნელმა ჩვენმა ძლია ამ სოფელს და სახარებას, ზუსტად მის გამარჯვებათა და ყოვლად ძლიერების მოწმობა გახლავთ, და დღემდე მოყვანილი ეკლესიის ისტორია ვიდრე აღსასრულამდე კიდე უფრო ვრცელი წიგნია ამ ამბავთა და ამ ყოველივეში დაეჭვებული მონაპოვარ ძლევათა ნაყოფს დაკარგავს. ამიტომაც ჩვენც მტკიცე და ურყევი რწმენით შეუდგეთ დღევანდელი სახარების ეულ საკითხავის განმარტებას, რომელიც ფიზიკურ ბუნებაზე მის ყოვლა ძლიერებას და გამარჯვებას ეხება. და მაშინვე აიძულა იესომ საკუთარი მოწაფენით შესულიყვნენ ნავში და გადაეცურათ მეორე ნაპირზე, ვიდრე ხალხს თავად გაუშვებდა. ეს მოხდა ხუთი პურით და ორი თევზით 5000 კაცის, ქალების და ბავშვების გარდა, დაპურებით ყოვლად დიდებული სასწაულის აღსრულების შემდეგ. როცა ნარჩენებისგან 12 სროლი გოდორი აიკრიფა, ახლა კი უფალი წინასწარ ხედავს და წინასწარვე შეამზადებს ისეთ ახალ ყოვლადიდებულ სასწაულს,
რომლის შესახებაც საერთოდ წარმოდგენაც კი არ აქვთ მოწაფეებს. ამ სამზადისის პირველი საფეხური მაშინ მდგომარეობს, რომ ის აიძულებს საკუთარ მოწაფეებს უმისოთ შევიდნენ ნავში და მეორე ნაპირზე გადასცურონ. მეორე კი იმაში მდგომარეობს, რომ ის ხალხს გაუშვებს და მესამე კი იმაში, რომ უფალი უფრო მაღალ მთაზე ადის და განმარტოვებით ლოცულობს. და როცა ხალხი გაუშვა, ავიდა მაღალ მთაზე განმარტოვებით სალოცავა და საღამოს იქ სულ მარტოდ დარჩა. ორჯერ არის სიმარტოვეზე ყურადღება გამახვილებული. რათა უძლიერესად იქნას ხაზგასმული, განმარტოვებაზე, რომელსაც საგანგებოდ ეძიებდა უფალი, და მოიპოვა კიდეც, როცა ხალხი გაუშვა. თა სიმარტოვე, სიბნელე, ეს გახლავთ პირობა იმისა, რომ ადამიანმა ყველაზე ადვილად შეიგრძნოს საღვთო სულის სიახლოვე. უტკბილესი ლოცვის პირობაც ასეთივია და ყოველივეს, რასაცა იქმნა უფალი ჩვენ იესო ქრისტე, ჩვენ სამოძღვრებოდ და საცხოვნებლად მხოლოდ. რამე თუ ის მოვიდა ამ ქვეყნად, რათა გამსწავლოს არა მხოლოდ სიტყვებით, არამედ საქმეებით, მოვლენებით და საკუთარი ჟესტი და მოძრაობითაც. ის ადის მთაზე, რამე თუ ყველაზე ღრმა მყუდროებაა. ის რჩება მარტო, რამე თუ განმარტოება აღნიშნავს ამ სოფლისგან განშორებას. ის ლოცულობს ღამეულ სიბნელეში, რამე თუ ეს გახლავთ კრეცსაბმელი, ფარდა იმ თვალებისთვის, რომლებიც ყველაზე მეტად აფერხებენ გონებას ღრმა ანალიზში და საღვთო სიდიადესა და ფიქრში, როცა საგნიდან საგანზე გადააქვს ყურადღება. ქრისტეს მიერ ლოცვას თაზე შინაგანი ღრმა სულიერი აზრიც გააჩნია. რას ნიშნავს ხალხის გაშვება, ასვლა მთაზე, დარჩენა სიმარტოვესა და სიბნელეში? ხალხის გაშვება აღნიშნავს, რომ გვერდზე გადავდოთ ყოველივე ამ სოფლიური წარმოდგენების შეხედულებები და მოგონებანი, რაც აგვაღელვებს და მიგვაჯაჭვებს მას და ამ სოფლისგან თავისუფალმა აღვიმაღლოთ საკუთარი გონება ღვთისადმი სალოცავად. რას ნიშნავს მთაზე ასვლა? მიგვანიშნებს ღვთის თანამყოფობისას სულის, გულისა და გონების უფალთან ამაღლებას და მასთან სიახლოვეს. ის, ვისაც ეს სოფელიური წინდერესებით იზიდავს თავისკენ, ბრბოში მყოფის მსგავსად იმავე ჟამს ვერ შეძლებს ამაღლებას იქ, სადაც ადამიანი რჩება საკუთარი შემოქმედის ირისპირ. რას ნიშნავს სიმარტოვე? განშიშვლებული იმგვარ სულს, როგორი სინამდვილეში არის ის, სოფლის განდეგილი საშინელ სიმარტოვეს შეიგრძნობს. ამ სოფელზე იმედ გაცრუებული ადამიანები საშინელ სიმარტოვეს განიცდიან და თუ შეძლებენ ასვლას იმ სიმაღლეზე, სადაც ადამიანი ღმერთს ხვდება, სამწუხაროდ ხშირად თვითმკვლელობით ასრულებენ სიცოცხლეს. რას ნიშნავს სიბნელე? ცხოვრებას ამ სოფლიურ ყოველგვარი ნათლის გარეშე. განმარტოებული მლოცველისთვის მთელი ეს წუთი სოფელი გაუვალ სიბნელედ იქცება, სადაც მისთვის თანდათანობით აინთება ამ სინათლეზე უსაზღვროდ უმჯობესი და ასევე უსასრულოდ გაცისკროვნებული ღვთისგან მომდინარე ზეციური ცისკრის ნათელი. ამგვარად, ლოცვის შინაგანი აზრი ოთხ საფეხურად ჩამოვაყალიბეთ. ქრისტესთან დაკავშირებულ ამ მოვლენაში ისინი წარმოდგენილია, როგორც ხალხის გაშვება, ასვლა მთაზე, სიმარტოვე და სიბნელე, მაგრამ უფალი ჩვენ იესო ქრისტეს ეს განმარტოვებით ლოცვა კიდევ უფრო სასწავლებელი გახდება ჩვენთვის, თუ კი გავიაზრებთ, თუ რა მოხდა მანამდე და რა უნდა მოხდეს შემდეგ.
ამის წინ კვლავი ლოცვა და პურების უდაბნოში გამრავლების ჯერ არ გაგონილი სასწაული მოახდინა და ამის შემდეგ კი როგორც ხმელეზე ისე გაიარა წყალზე აღელვებულ ზღვაში შუამდე თუმცაღა ორივე სასწაული აღასრულა იმ საკუთარი ღვთაებრივი ძალით რომელიც ჰქონდა დასაბამიდან და არ განშორებია მას მაშინაც კი როცა დროში და ხორცში იმყოფებოდა მაინც ლოცულობდა ტაძარში ხალხთან ერთადაც და სულ მარტოც უდაბნოში ძნელია რომელიმე ჩვენგანისთვის შეახციოს უფალი ჩვენი ესო ქრისტეს პირად ლოცვითი განწყობილების მიზესთა საიდუმლოში რაღა თქმა უნდა დაუსაბამო მამის მხოლოდ შობილი ძე ამ ლოცვებით დედამიწაზეც აგრძელებდა და მოწმობდა უცვლელ ერთიანობას მამისა თანასული წმინდით თურთ მაგრამ ამას გარდა აბსოლუტურად ცხადია გაკვეთილი რომელიც მოგცა უფალმა საკუთარი ლოცვის სახით რომ ლოცვას უნდა წინამძღვრობდეს ჯერ კეთილი საქმე რამე თუ მხოლოდ მაშინ შეგვეწევა ლოცვა ჩვენი რწმენა ჯერ კეთილი საქმით უნდა დავამოწმოთ და მხოლოდ ამის შემდეგ ვაღიარებდეთ მას სიტყვებითაც შემდეგ უკვე ლოცვას სარგებელი მხოლოდ მაშინ მოაქვს როცა ჩვენ კეთილი საქმისთვის ვიკრიბებით და ღმერთს უხმობთ შემცეთ ღვთის მომხმობი ლოცვა ბოროტ საქმეში არა მხოლოდ უაზრობა არამედ ღვთის გმობას იქ მოდე ბოროტს და ლოცულობდე იგივეა რომ სარეველას თესავდე და ღმერთს ხორბლის ამოსვლასაც ევედრებოდე ყოველი კეთილი საქმის დაწყებამდე ჩვენ ღმერთს უნდა მიუმართოთ ლოცვით მადლს უნდა გამოვითხოვდეთ მისგან შეწევნას და თანაქმედებას რათა წინამდებარე საქმეს აბსოლუტურად ღირსეულად და კეთილ სინდისიერად აღვასრულებდეთ ხოლო ყოველგვარი კეთილი საქმის აღსრულებისას ჩვენ კვლავაც უნდა ვილოცოთ იმის მადლიერებით ღვთის მიმართ რომ ამ საქმის ღირსეულად აღსრულებისა ღირს ერთი სიტყვით ყოველივე კეთილისთვის რაც გაგვაჩნია ან დავქმენით ან შევიგრძელით და ვიხილეთ ან ვისმინეთ და წავიკითხეთ ყოველივე ყოველგვარი გამონაკლისის გარეშე უნდა მივაწეროთ ღმერთს და არა საკუთარ თავს არც საკუთარ ძალებს არც საკუთარ გონებას და სამართლიანობას რამე თუ ჩვენ უფლის წინაშე ვართ არა რაობა და თუ კი უფალი ჩვენ იესო ქრისტე ამგვარი უდიდესი სასწაულებით აჩვენებს სიმშვიდეს სიმდაბლესა და მორჩილებას წინაშე მამისა და სულიწმინდისა ვისიც თანაბარია მარადიულობითაც და არსითაც ჩვენ როგორ ღარ უნდა ვაჩვენოთ სიმშვიდე სიმდაბლე და მორჩილება იმ საკუთარი შემოქმედის მიმართ რომელმაც არარაობიდან შექმნა და ურომლისოდაც წუცაც ვერ ვიარსებებ და მით უმეტეს საერთოდ რაიმე კეთილს ჩავიდე ნავი კი უკვე შუა ზღვაში იმყოფებოდა და ტალღები ეხეთქებოდა რადგან ქარი იყო პირიქითი ღამის მეოთხე სახუმილავზე პირდაპირ ზღვაზე სვლით მივიდა იესო მათთან იმ საღამოს წყნარი იყო ზღვა როცა მოწაფეებმა ჩაუშვეს ნავი თუმცაღა შემდეგ პირიქითმა ქარმა დააქროლა და რაც ჩვეულებრივ ხშირად მოსდევს ხოლმე ამგვარ მდგომარეობას დაიწყო საშინელი ღელვა და ტალღები ასკდებოდა ნავს ამან კი გამოიწვია ნავის აქეთ-იქით რყევა და დიდ უბედურებასა და საშინელ ძრწოლაში ჩავარდნა უფალმა ჩვენმა იესო ქრისტემ ეს ყოველივე წინასწარ განსაზღვრა მაგრამ მას განგებს სურდა მათი ამგვარი მდგომარეობა რათა უმისოთ შეეგრძნოთ საკუთარი სრული უძლურება და შემდეგ კვლავ მის რწმენაში გამტკიცებულიყვნენ რათა ადრე საზღვაო ქარიშხლის დაცხრობის ის სასწაული გახსენებოდათ როცა მათთან იყო და შეშინებულები აღვიძებდნენ ყვირილით უფალო გვიშველე რამე თუ ვიღუპებითო გაეხსენებინათ ეს რაც მათეს სახარების მერვე თავის 24-25 მუხლებშია გადმოცემული გაეხსენებინა და მოესურათ რომ ის ახლაც მათთან არის რათა მათ წინასწარ იგრძნონ და შეიმეცნონ მის წმინდათა სიტყვათა ჭეშმარიტება რომელსაც განშორებისას მოისმენენ მისგან უჩემოდ არარაი ძალგიწყოფა დარცა ერთი იხილეთ იოანეს სახარების მე-15 თავის მე-5 მუხლი
Mașin, roța, squadro, sa zvoazea movarda, carișhali, moța peps, naclebi, gansa, steli, da, martat, da, rțmenis, gamot, stați, șesava, misat, naclebi, rametu. Mașinis, matani, onoși. O, unde zina? Ahlak imeore, carișhlis, jams, matvis, cedare, bit, zlieri, gansa, steli, da, ușa, upalmada, upro, serios, ulat, gamoica, da, matir, rțmena, rametu. Is, matkan, șors. Magal, taze, Udabur adgilas imqopeboda. Rogor ginda rom shekhmiano da auzqo sakutari gasaciri? Vin gadascems. Mpalo, gvixseni, viqupebit, verapi. Tsarsaqmedelad ganzirulz miichnebden sakutartaveps mozapebi im momentshi. Gana uplis rjulshi mosiarule adamiani daiqupeba? Harada Rauden sacurveli saulebar se bob smart listvis. Sa sos nu zaricuet ingzazera zedat catareb supali. Samdes ro, momavli nebeli șeni zruna, șenze daici, șeni covela na erica saciri. Magramașin veistra pisciende așezemnat. Rata camuazortos, tkvenirc mena, rogorts, okro, vertschlit. Rod samoza peni sa sos arcuetilebași chatsuidnen. Da uke misuki dure stadiași imqopeboden moulodnelat mat talghebze momavali Kriste gamouchnat. Es iqo ghamis meotxe saxumilavze, anu gantiadamde. Rame tu iudevelebi da matze gabatonebuli romaelebi ghames otx saxumilavat qoptnen. Tvitouli matkani sami saati grzeldeboda. Upali mozapeps gamouchta ghamis meotxe saxumilavze rats nalnichnobs. Gantia dam de meotheanu ucanasknel sahumilavse. Da, ihiles raz gvaze momavali Kriste, șeșpotebule biambobne nes mochveneba. Da, șeșine bule mațamo ihures. Anukatende buda, antuariani rameigo, ansibnele și sulas taboris natlit gapsinda upali. Amisodnaționar zarguis. Tavaria. Upali rom khiluli gaxta moțapetatvis. Da talghebze rom ihiles auzereli shishit aghibsnen moțapeni. Es shishit vit karichxlis da mosalodnel daghupisaze uaresi iqo. Matxom araperi itsoden uplis amzalaze. Bunebaze amgvar khelmtsifebaze. Adre is mat amas ar umshghavnebda. Mat kholod is ihiles tu rogor ubzana zghvas da karebs, magram Aricone romas hmeletis mzgavsat sheuzliat qalze sva. Ratkma unda mat sheezlo da valdebuli siqnen amis axsakmela da ukve momxtari sasaulisagan, rame tu isat sheuzlia aukrzalo zghvas ghelva da karebs krolva, echugareshe romas hmeletis mzgavsat qalze sierulit sheuzlia. Magram mozapeebi jer kidev sulierad momtsifebelni iqnen. Cer kideum sired morțomuneni ihunen. Kristemki agasrula esahali sasauli, matrc menaši kan santki ceblat. Didi șișit ședrcune bulebi pikrobden da zamo ihuires rom, es močveneba, anda sulat satanam homar mi iho matimoz uris sahe. Kristehom teom soplio șiebrd vismas tavis tam kashebit urt. Mati codenes. Da ihiles kidet sakutari toalebi da akhla pikrobde rom titkos satana mipova mati mokdinebistvis khelsaqreli momenti da udarajda kristes megobrebs didgan satselshi sumartot qopt merti sitqit ra agar mozdiodat mat mashin tavshi ratkma unda qolapirs pikrobden tuki raimes tsarmodgena sheuzlia khtis gzaze akhla chemgarda mtsired morzmuni adamians usashvelo gansatselebis dros magram Am gora de ceva, mirti cu ela simat vinsu wars, rametu vinsu wars mas jis, sems, ovels, visat zed rebulops. Ihile tebrail tamimart, paule mociculis, metor metetavis, mepse muhli. Da cu ela am tanjuat valebis da sa sru sudides, sa tanjuel sugzaunis. Rogor sotiu gambr znobili okropiri cu eumneba. Rame tu tvit Kristec mitzaze mudmivat evneboda. Da dasasrul gamarjvebis cin, man da itmina udidesi vneba.
ჯვარცმული იქნა და დაფლული მიწაში, მაგრამ ეს უდიდესი ვნებანი ცოტახნით გრძელდებოდა, რის შემდეგაც იყო აღდგომა და საბოლოო გამარჯვება. ამგვარად მოგვიანებით დაითმინეს სატანჯველები და მრავალი მოწამენი ცეცამნენ ქრისტეს სარწმუნოებისთვის თავიან ცირედი, შემდეგ უფრო და უფრო დიდი თვითსიკვდილამდე. ისინი არ დაექვემდებარნენ უმძიმეს სატანჯველებს და უდიდეს განსაცდელებს. აი ათასობით მაგალითებიდან ერთ-ერთის, წმინდა დიდმოწამე მარინეს მაგალითი. შეუბრალებლად და საშინლად აწამებდნენ წარმართები. სულ უფრო და უფრო საშინელ საწამებლებს იგონებდნენ, მისთვის საბოლოოდ კი გააშიშვლეს. დაკიდეს ხეზე და იწყეს მისი სხეულის რკინის სამთითებით ჯიჯგუნა. საზარელი იყო ჭრილობები, სისხლი მოთქრიალებდა და სხეულის ნაფლეთები ცვიოდა ისე, რომ შიშველი ძვლები ჩანდნენ და ამაზე მეტი რაღა უნდა ყოფილიყო, იფიქრებ თქვენ. მაგრამ ამაზე უარესიც ელოდებოდა თის სათნო ყოფილს. საღამო ხანს დასისხლიანებული შეაგდეს საპყრობილეში და იქ მას ღამეულ სიბნელეში გამოუჩნდა საზარელი სახილველი. ბოროტი ეჩვენა უზარმაზარი ჭრელი უხსენებელი სახით, რომელიც ჯერ გარს უვლიდა წმინდა ქალწულ მარინეს, შემდეგ ის შემოეხვია და მისი თავი თავის უზარმაზარ ხახაში მოაქცია. ოღონდ ეს ცოტა ხანს გრძელდებოდა. რამე თუ უფალი არასოდეს არ დაუჩვებს საკუთარი მორწმუნებისთვის იმაზე მეტ განსაცდელს, რისი თქვენაც შეუძლიათ. და როგორც კი მთელი საკუთარი გონება ღვთისკენ მიმართა, მარინემ გადაიწერა პირჯვარი უხსენებელის გაქრა მაშინვე. მარინეს თავზე მოულოდნელად გაიხსნა საპყრობილის ჭერი და მანიხილა უჩვეულონათლით გაბრწყინებული ჯვარი. ჯვარზე კი მტრედი და მოესმა სიტყვები: გიხაროდენ მარინე, ქრისტეს გონიერო მტრედო, რამე თუ სლიე ბოროტ მტერს. მსგავსი შეემთხვათ ქრისტეს მოწაფეებსაც. ზღვაზე ამტყდარი ქარიშხლით გამოწვეული საზარელი შიშის შემდეგ ისინი კვლავ თითქოს და მოჩვენების უარესმა შიშმა მოიცვა, მაგრამ ეს არ იყო მოჩვენება, არამედ უტკბილესი და მასხოვნებელი სინამდვილე. ეს არ იყო სიზმარი, არამედ ცხადი და ქრისტეს სახით ვინმე კი არა, არამედ თავად უფალი ჩვენი იესო ქრისტე. მაგრამ იესო მაშინვე გამოელაპარაკა მათ და უთხრა: გამხლევდით, ეს მე ვარ, ნუ გეშინიათ. ხედავთ, რომ უფალი თავის ერს, დიდხანს არ ტოვებს უმძიმეს განსაცდელში. მისთვის ცნობილი იყო მათი შიში, საშინელი შიში თითქოს და მოჩვენებისა, და ამიტომ იჩქარა მან მათი ხსნა ამ შიშისაგან. მაშინვე უთხრა მათ: გამხნევდით, მაშინვე. ხედავთ, როგორ ამხნევებს მათ ის და უბრუნებს მათ, ასე ვთქვათ, სასიცოცხლო სუნთქვას, რომელიც ამ შიშისგან კინაღამარ დაკარგეს. გამხნევდით, ნუ გეშინიათ. ის ორჯერ იმეორებს თითქმის ერთსა და იმავე გამამხნევებელ სიტყვებს: ჰოი უტკბილესი ესე ხმა, ჰოი მაცოცხლებელი სიტყვები. ხმისა ამისაგან დემონები გარბოდნენ, სნეულებანი ქრებოდნენ, კუტრები ცოცხლდებოდნენ და რაღა თქვა სხვა. ამ ხმამ ყოფიერება ცას და მიწას, მზეს და ვარსკვლავებს, ანგელოზებს და ადამიანებს უბრძანა. ეს ხმა გახლავთ წყარო ყოველგვარი სიკეთისა, სიჯანსაღისა, ყოვლად სიბრძნისა და სიხარულისა. გამხნევდით, ეს მე ვარ და ნუ გეშინიათ. მაგრამ ამ სიტყვებს ყველა არ მოისმენს, არამედ ესმით მხოლოდ უფლისთვის ამსობლად ნებულ მართლებს. ყველა და ყოველგვარი სახით ნებული კი არ მოისმენს ამ სიტყვებს. და მართლაც და რანაირად მოისმენს უფლის ხმას ის, ვინ საკუთარ ცოდვათა და უსჯულოებათათვის ემნება? მას მოუსმენს მხოლოდ ის, ვინც მისი სარწმუნოებისთვის ევნება. არადა მოწაფეების ხომ ქრისტეს სარწმუნოების და მასში გამტკიცებისთვის ემნებოდა. პეტრემ უპასუხა მას: უფალო, ეს თუ შენა ხარ, მიბრძანე, რომ წყალდაწყალ მოვიდე შენამდე. ეს სიტყვები გამოხატავენ რამდენადაც პეტრეს სიხარულს, ამდენადვე მის ეჭვებსაც,
უფალო ხარობს მოხარული გული თუ კი ეს შენახარ ამბობს ეჭვი მოგვიანებით რწმენაში გამტკიცებული პეტრე იგივე საღარი მეორებს როცა იმავე გენისარეთის ტბაზე მკვდრეთით აღმდგარი უფალი მეორე ნაპირზე გამოჩნდა როცა იოანესგან მოისმინა სიტყვები რომ ეს უფალია შემოირტყა სარტყელი რამე თუ შიშველი იყო და გადაეშვა ზღვაში იხილეთ იოანეს სახარების 21 თავის მეშვიდე მუხლი მაშინ უკვე აღარ შეეჭვებულა რომ ეს იყო უფალი არ შეშინდა წყალში გადაშვებისას მაგრამ აქ ჯერ კიდევ ვერ ეყრდნობოდა საკუთარ სულიერებას. ჯერ კიდევ მცირედ მორწმუნე იყო, ამიტომაც თქვა, თუ კი ეს შენახარ, მიბრძანე რომ წყალდაწყალ მოვიდე. მან იესომ კი უთხრა, მოდი. დაგად მოვიდა ნავიდან და იესოსთან მისასვლელად წყალდაწყალი წყოსვლა პეტრემ. ვიდრე რწმენა ჰქონდა, Петре მიდიოდა წყალზე, მაგრამ როგორც კი დაეჭვდა, ჩაძირვა იწყო, რამე თუ ეჭვი შობს შიშს. Უფრო ღრმა აზრით, უფალთან მისასვლელად ნავიდან გადმოსვლა და წყალდაწყალ სიარული ნიშნავს საკუთარი სულით ხორცისგან განშორებას ხორციელ საზრუნავთაგან და საერთოდ ხორცის სიყვარულისგან და სახიფათო გზით სულიერი სამყაროსკენ მაცხოვრის მიმართ სვლას. Ასეთი გაელვებანი აქვთ უფლისმიერ სიხარულში ჩვეულებრივად დაეჭვებულ მცირედ მორწმუნეებს. ხშირად უჩდებათ მათ მოხორცის სამოსელიდან გამოსვლის და სულიერ სამყაროს მეუფის ქრისტეს მიმართვის სურვილი, მაგრამ როგორც კი შეიტყობენ, რომ იძირებიან მაშინვე საკუთარ სხეულს, როგორც ტალღებში მოლივლივე ნავს უბრუნდებიან. Холод рцменაში მდგრადობასა და სიმტკიცეში დიდი ხნით გულმოდგინე ნაწრთობმა კაცობრიობის უდიდესმა სულიერმა მამებმა შეძლეს ხორციელი ნავიდან გადმოსვლა და ქრისტე მეუფის შესახვედრად ქარიშხლოვანი გზებით სვლა და სრულყოფილი სახით მხოლოდ მათ განიცადეს ღელვათა და ქართაგან თავს დატეხილი ამ ნავისგან განშორების შიში და უფალთან შეხვედრის ენით უთქმელი სიხარო. Ხორცის ნავისგან სულის განყოფა მიწიერ ცხოვრებაში განიცადა მოციქულმა პავლემ და მის შემდეგ მრავალმა წმინდანმა. თუ როგორი სიხარული და სიტკბოელო და საშიში გზის ბოლოში დიდებულ მოციქულს სასიხარულო წამოძახილი გვიმტკიცებს. მხოლოდ ასეთი ადამიანით დავიკვეხნი. იხილეთ კორინთელთა მიმართ მეორე ეპისტოლის მე-12 თავის მე-3 მე-5 მუხლები. Თუმცაღა ნახოთ მაინც ჯერ კიდევ მცირედ მორწმუნეობის პერიოდში რა მოხდა პეტრესთან. ძლიერი ქარი როცა იხილა შეეშინდა და იწყო ჩაძირვა. წამოიყვირა უფალო მაცხოვნე მე. რა მოხდა? რატომ? ვისაც ზღვის არ შეეშინდა ქარმა შეეშინა? იმიტომ რომ ახალ ფეხადგმული ბავშვით იყო. გადადგა პირველი ნაბიჯები და ვიღაცას გაეცინა და ისიც წაბორძიგდა და დაეცა მიწაზე. ასევე ხდება ჩვენი სულიერი აღმაფრენის ჟამს. წვრილმანები გვაბრკოლებენ, გვაჩერებენ და უკან გვაბრუნებენ. იესომ მაშინვე გაუწოდა ხელი, ამოიყვანა და ეუბნება მას. მცირედ მორწმუნეო, რატომ დაეჭვდი? Da განაჩვენს ცხოვრებისეულ ზღვის საშიშ ტალღებში ათას გზის არ ვიძირებოდით. ვიდრე ვიღაცის უხილავი ხელი არ გამოგვეწოდებოდა, არ ამოგვიყვანდა და გვიხსნიდა საფრთხეთაგან. Რომელი ჩვენთაგანი არ მოყვება თუნდაც რამოდენიმე შემთხვევას მოულოდნელად უხილავი ხელი რომ უბედურებაში დახმარებია. ეს ყველაფერი ჩვენ ვიცით, რადგან ყვეებით და გადმოვცემთ ხოლმე ისეთ ისტორიებს და ვაღიარებთ კიდეც ჩვენ მხსნელ უხილავ ხელს. მაგრამ ჩვენ შორის სამწუხაროდ სირენი არიან, თუნდაც რომ საკუთარი სინდისის ხმა ისმინონ. მცირედ მორწმუნეო, რატომ შეეჭვდი მეგობარო იმისთვის, რომ ღვთისმსახელი ახლოს არის? რატომ არ დიდე ღმერთი უდიდესი საფრთხის ჟამს? Ნუ თუ აბრაამი შეეჭვდა, როცა სამსხვერპლოზე თავისი ერთადერთი ძე დასაკლავად მიიყვანა,
და ნუ თუ მან ის არ გადაარჩინა? Ნუ თუ ვეშაპის მუცელში ღვთის განმადიდებელი იონა არ გადარჩა, როცა ამბობს, რომ როცა სულს ვღაფავდი, ვახსენე უფალი და ჩემ აბედრებამ შენამდე შეაღწია და შენს წმინდა ტაძარში იხილეთ იონას მეორე თავის მერვე მუხლი. Ну ту Бабилонის ცეცხლოვან ღუმელში არ გადარჩნენ ის ჭაბუკები, ვინც არ შეეჭვდნენ მის მაცხოვარებაში და წინასწარმეტყველი დანიელი ლომების ხაროში და ნეტარი იობის სანეხვეზე და სიმყრალეში და ათასი მრავალი სხვები, რომელთაც მდევარები ქრისტეს სარწმუნოებისთვის უდიდეს სატანჯველებს შემთხვევდნენ? Ну ту შეეჭვდნენ? Მას შენ რაღაც შეეჭვდი? Мерцавеса вара шемешинос раим иqos микацман. Шейцири агнат кхеми чеми гмерто ромел микце шен кебисай. Раме ту ихсен сули чеми сикудилисаган твални чеми срэмтаган да перхни чеми брколисаган. Сатно веқо мецина шеуфлиса нателса шина сховолтас. Асе амбобс Давити. Ჭეშმარიტი მორწმუნე, რომელიც საკუთარი ცხოვრების გამოცდილებიდან გამომდინარე იმ დასკვნამდე მივიდა, რომ მართლაც დათვლილია მის თავზე თმები და იმ ბევრ ფრინველზე უკეთესია, რომელსაც ზეციური მამა ასაზდოებს, ისე რომ არც უთესიათ და არც უმკიათ, რომ ღვთისმშობლის გარეშე მისი თმის ერთი ღერიც არ ჩამოვარდება. და ჩვენც უფალი თვით განსაცდელების ჯამს განვადიდოთ მისი უეცარი მაცხოვრებისთვის და არა მაშინ, როცა ის გაივლის. გავიხსენოთ, რომ პეტრეც მცირედ მორწმუნე იყო თავიდან და თანდათან ისე გამტკიცდა სარწმუნოებაში, მტკიცე კლდეთ იქცა. ასევე იყო თომას. მცირედ მორწმუნეობიდან როგორ ძლიერ მორწმუნედ გადაიქცა, წამდეს და სასოსნო წარიკვეთ და გამტკიცდეთ მათი მეუხე. Да როცა შევიდნენ ისინი ნავში, ქარი ჩადგა. როგორც კი ქრისტე ნავში ავიდა, ქარმა შეწყვიტა ქროლვა. თავისით კი არ დაყუდა ქარი, არამედ უფალი ჩვენი ესო ქრისტეს ბრძანებით. თუმცა აქ პირდაპირ არ არის ამ თემაზე საუბარი, ისევე როგორც პირველ ცნობილ ფაქტში, როცა ქრისტემ შერისხვა ზღვაც და ქარებიც. მათეს სახარების მერვე თავის 26-ე მუხლი, მაგრამ მაინც გასაგებია ისედაც. უეჭველად, მათე მახარებელი თვლის, რომ ქარი ჩადგა ცხადი თუ არა ქრისტეს მიერ საიდუმლოდ გადაცემული ბრძანებით. უფრო მკაფიოდ მარკოზ მახარებელი გამოთქვამს და შევიდა მათთან ნავში და ქარიც ჩადგა. მარკოზის მეექვსე თავის მეხუთე მუხლი. თუმცა ამ სიტყვებით არ გამომდინარეობს, რომ ქრისტემ ხმით შერისხა ქარი. ქარი თვით მისი ძლიერებით და აზრობრივად ჩადგა. ეს ფაქტიც ღრმა სულიერი აზრის მატარებელია. როცა წმინდა ზიარებით ან ნებისმიერი სხვა ქველმოქმედების ლოცვა იქნება თუ სხვა მადლიანი საქმე, შედეგად ცოცხალი უფალი იესო ქრისტე შემოვა ჩვენი სხეულის ნავში, ნებათა ქარები ჩადგება ჩვენში და ნავიც მშვიდად მიცურდება ნაპირთან. ნავში მყოფნი კი მიახლნენ მას და უთხრეს: ეშმარიტად ძე ღვთის სახარშე. როცა უფალმა პირველად დააცხრა ზვირთებული ზღვა და შერისხა ქარები, მოწაფეები ამბობდნენ სხვა მცირედ მორწმუნეების მსგავსად: ვინ არის ეს, რომ ქარები და ზღვები ემორჩილებიან? მაგრამ იმ დროიდან მოყოლებული მრავალი სასწაული ხილეს თავის მოძღვართან და მრავალი სწავლებაც ისმინეს მისგან, ისე რომ სარწმუნოება მათში გამტკიცდა საკმარისად. ახლა კი ამ ახალ უძლიერეს სასწაულისთვის აღარ კითხულობენ: ვინ არის ეს? არამედ მის წინაშე მუხლის მომდრეკელები აღიარებენ: ჭეშმარიტად ღმთის ძე ხარ შენ. ეს პირველად მოხდა, როცა მოწაფეები იესოს ღმთის ძედ ხმობდნენ. მათ შორის უეჭველია იყო იუდაც, რა თქმა უნდა, და ისიც აღიარებდა ამ ჭეშმარიტებას, თუმცა მოგვიანებით საკუთარი ვერცხლის მოყვარეობის მიზეზით მან სრულიად უარყო და განუდგა უფალს და მოძღვარს. მართალია, რომ პეტრემაც თან სამგზის უარყო, მაგრამ პეტრეს განდგომა იყო,
წუთიერი შიშით გამოწვეული და მწარედ მგლოვიარე პეტრე მიქვე შეინანა. აქაც ამ სიტყვებში ღრმა სულიერი აზრი დევს. ნავში მყოფნი მიახლნენ მას და უთხრეს ჭეშმარიტად ღვთის სიხარშენ და თაყვანისცეს მას. როცა უფალი ერთხელ შემოვა ჩვენში, ყველაფერმა რაც გაგვაჩნია ჩვენ შიგნით, მას უნდა სცეს თაყვანი და აღიაროს გონება მთელი ჩვენი ძრახვებით და გულმა ჩვენი ყველა გრძნობებით, სულმა მთელი თავისი სურვილები და მოთხოვნილებებით. მაშინ მთელი ჩვენი სხეული ნათელი იქნება და ბნელსი ქადგილი არ ექნება. მაგრამ ვაება მოგველის, ჩვენ თუ კი ერთხელ თავის თავში ქრისტეს მიმღებლების შემდეგში რომელიმე ცოდვით გამდევნით, ჩვენგან ან განუდგებით მას იუდას მსგავსად, და იქნება უკანასკნელი პირველზე უარესი რამე თუ როგორც კი ქრისტემ იუდა მიატოვა მასში სატანა შევიდა. იოანეს სახარების მეცამეტე თავის 27 მუხლი გვიმტკიცებს ამას. წამითაც არ დაგვავიწყდეს, რომ ცეცხლთან ხუმრობა უფრო შეიძლება, ვიდრე ღმერთთან. იხილეთ ებრაელთა მიმართ ეპისტოლის 12 თავის 29 მუხლი. და გადასცურეს და მივიდნენ გენესარეთის მიწაზე, ესე იგი ქალაქ კაპერნაუმს მიაღწიეს, საიდანაც გეზი ჰქონდათ აღებული. ის, ვინც გალილეაში იყო, შეიძლება წარმოიდგინოს, თუ რა შორს გადატყორცნა ქრისტეს მოციქულები ქარიშხალმა. ბეთსაიდა და კაპერნაუმის ზღვის ჩრდილოეთ სანაპიროზე იმყოფებიან, და ბეთსაიდასთან ნავში ჩამსხდარ მოწაფეებს უბრალოდ ნაპირის გასწვრივ უნდა ეცურათ. და მაინც ნათქვამია, რომ ქარიშხლის მიზეზით ისინი და შუაგულ ზღვაში აღმოჩნდნენ, და აქ, ზღვის შუაგულში, უფალი ჩვენი ესო ქრისტეზე ტალღებზე გამოჩნდა. როცა დაცხრა ქარიშხალი, ნავი იძულებული გახდა იქიდან იმ ნაპირისკენ გამოეცურა, სადაც კაპერნაუმი იყო გაშენებული. მათე და მარკოს მახარებლებით თუ ვიმსჯელებთ, შეიძლება წარმოვიდგინოთ, რომ ნავმა ჩვეულებრივ ნიჩბების და იალქნების დახმარებით მიაღწია კაპერნაუმს, ხოლო იოანეს სიტყვით ვასკვნით, რომ უფალმა საკუთარი უძლეველი ძალით ქმნა ისიც, რომ ნავი მაშინ მიაღმოჩნდა ნავს საყუდართან, მაგრამ მახარებელთა ეს მოწმობები მცირედითაც არ ეწინააღმდეგებიან ერთმანეთს. რამე თუ ის, ვინც წყალზე შეძლო სიარული და სიტყვით და ზრახვითაც შერისხა სხვები და ქარები, სხვა და ქარები, უეჭველად ისიც შეძლო, თუ კი საჭირო შეიქმნებოდა, რომ მაშინ მიაღმოჩენილიყო ნაპირთან. იოანეს მოწმობის ღრმა აზრი კი ის გახლავთ, რომ როცა უფალი ჩვენი ესო ქრისტე დამკვიდრდება ჩვენში, სათა სასუფეველში, ისეთ ნავსაყუდელში შეიგრძნობს თავს ყისიერად, სადაც ჩვენ ცხოვრების ნავს ვერანაირი ქარი და გრიგალი ვეღარ შეეხებიან. და თუ კი ამის შემდეგ კვლავ მაინც მიწაზე უნდა ვიაროთ, ვერც კი შევიგრძნობთ ამას, რამე თუ სულით, გონებით და გულით ვიცხოვრებთ სხვა იმ უკეთეს სამყაროში, სადაც სუფევს ყოვლის მძლეველი ქრისტე, და მაშინ სიხარულით ვიხილავთ მიძლევებში საკუთარ გამარჯვებას და საკუთარში მისას. მხოლოდ ის არის ყოველგვარი ბოროტების მძლეველი და მხოლოდ მას ვერ დაამარცხებს ვერანაირი ბოროტება მასში. მის ყოვლადწლიერ ფთას ამოვეფაროთ ჩვენ, სადაც არც ქარია, არც ქარიშხალი, არც მოჩვენებანი, სადა არა არ სალმობა, ჭირი, ურვა და სულქმა, რამეც სიხარული და ცხოვრება დაუსრულებელი, და სადაც პოვებთ წარუვალ საფასეთა სიუხვე, სადაც აღარცა მყილი არს, არცა ჟანგი შესჭამდა, სადაც ავგიებთ უხორცოთა და წმინდათა თანა, ვადიდებდეთ ძლევამოსილ საქმეთა ქრისტესა, რომელთას იდიადეთ ამ წარმავალ სოფელში და ამ ვიწრო თვალსაწიერში, ჯერ კიდევ მიუწვდომელია ჩვენთვის, მაგრამ იქ უკვე ყოველივე განგვეცხადება და გავიხარებთ, და ჩვენ სიხარულს არ ექნება დასასრული. უფალსა ჩვენსა, იესო ქრისტესა, ჩვენის დიდება და პატივი თანა მამი და სულიც მინეთურთ, სამებასა და ერთარსებასა და განუყოფელსა, ყოვლადვე აწნამარ არის და უკუნლით უკუნლისამდე. ამინ. მიწყალე მე ღმერთო, დიდითა წყალობითა შენით, და მრავლითა მოწყალებითა შენითა ახოცენ უშულოება ჩემი. უფრო ის გამბანე მე უშულოებისა ჩემისაგან, და ცოდვათა ჩემთაგან გამწმინდე მე, რამე თუ უშულოება ჩემი მე უწყი,
და ცოდვა ჩემი წინაშე ჩემს არს მარადის. Შენ მხოლოსა შეგცოდე და ბოროტი შენ წინაშე ვყავ, რათა განმართლდეს სიტყვათაგან შენთა და ძლოჩასა შენსა, რამე თუ ეს არა უჯულოებათა შინა მიუდგა და ცოდვათა შინა მშვენი დედამან შენმა, რამე თუ ეს არა ჭეშმარიტება შეიყვარე უჩინუნი და დაფარული სიბძნისა შენი სალი გამომიცხადენმე, მას ხურო მიუსობითა და გამწმდნენმე, განბანომე და უფროსთაულისა გამსვეთაგნ, მას მინუმე გალობა და სიხარული დაიხარებდნენ ძვალი დამდაბრებულ. გარე მიაქცია პირი შენი ცოდვათა ჩემთაგან და ყოველი უშულებანი ჩემი ახოცი. გული წმინდა იდაბადე ჩემთან აღმერთო და სული წრფელი განმიახლე გვამსა ჩემსა. ნუ განმაგდებ მე პირისა შენისაგან და სულსა წმინდესა შენსა მომიღებ ჩემგან. მომეცმე სიხარული მაცხოვარებისა შენისა და სული დამთავრობისა იქე და მომდგისა. ვასწავლე უჯულოთა გზანი შენი და უღთონი შენ და მოიცე. მიხსენ მე სისხლთაგან ღმერთო. მერთო ცხოვრებისა ჩემისაო დაიხარებდეს ენაი ჩემი სიმართლისა შენსა. უფალო ბაგენი ჩემ მიაღახვენ და პირი ჩემ მიმთხრობდეს ქებულებასა შესარანო თუ კვეთ მცაგენება მსხვერპლი შემცა მიწირა. არავეც საკურთხი არ აქთდეს. მსხვერპლი ღვთისა არ სული შემუსრული, გული შემუსრული და დამდაბლებული ღმერთთან არა შეურაცხყოფს. კეთილი უყავ უფალო ნებითა შენი და სიონსა და აღიშენი მსხვდელი იერუსალიმსა. მაშინ აქთდეს მსხვერპლი სიმართლისა შესაწირავი და ყველა დასაცველი. მაშინ შეიწირა საკურთხეველსა შესაზედა სვარაკ. მიწყალენ ჩვენ უფალო, შეგვიწყალენ ჩვენ, რამეთ ყოვლისავე სიტყვის მიცემისა გადახონო ვარ. გარნა ამას ვედრებასა შენ მეუფისა სახიერისა სოდილი ესე შევსირად. მიწყალენ ჩვენ უფალო, შეგვიწყალენ ჩვენ. დიდება მამასა და ძესა და წმინდასა სულსა. პატიოსნისა წინასწარმეტყველისა შენისა ლოცვითა უფალო. ცაი ეკლესიად გამოაჩინე და თაკაცნი ანგელოსთა თანავიხარებდე და მისითა ვედრებითა ქრისტე ღმერთო მშვიდობით ყავს ცხოვრება იჩემი. აწ და მარადის და უგუნით უგუნისამდე. ამენ. მთის მშობელო ქალწულო, შენ ხარ ვენახი ჭეშმარიტი, რომელმან გამოიღეტებანი ცხოვრების. შენ გევედრებით მიმადლებულო, მოციქულთა თანამეოხ ქვეყავ ცხოვრებისათვის სულთა ფენთას. დიდება შენ და ჯვარო ყოვლად პატიოსანო და ცხოველმყოფელო უფლისაო. შეგვეწია ჩვენ ყოვლად წმინდისა ღვთისმშობელისა და ყოველთა წმინდა თანა. რამე თუ კურთხეულ არ შენზე და ჯვარცმული ქრისტე ღმერთის სახელი. უგუნით უგუნისამდე ამენ. კანონად სარწმუნოებისა და ხატად სიმშვიდისა და მოძღვრად მარხვისა ყოშენ ქრისტე მან სამწყსოისა შენისათვის ჭეშმარიტებით. ამისათვის ამოიგეს სიმდაბლითა სიმაღლითა სიგლახაკითა სიმდიდრე. წმინდა ოდიდო მღვდელ მთავარ ნიკოლოზ განმანათლებელო სერბეთისაო, ევედრე ქრისტეს აღმერთსა შეწყალებაც სულთა ჩვენთათვის. აცხოვნე უფალო და შეიწყალე ყოველი ადამიანი, რომელთანაც კი რაიმე ურთიერთობა მქონია, ცოცხალიც და მიცვალებულიც, ბოროტიც და კეთილიც, ღირსიც და არაღირსიც, მორწმუნეც და ურწმუნოც, ნათესავიც და გადამთიელიც. რამე თუ შენ ხარ მსაჯული მართალი, რომელი დაჯდე საყდარსა შენსა ზედა და მაშინ წარდგე წინაშე შენსა მეცა და ისიც გლახაკნი, ცოდვილი, შიშველი, არასმქონელი და წყალობისა შენისა მომლოდინენი. ამინ. ჩემი ლოცვა.